გამარჯობა, მე ნუცავარ და დღეს გასწავლით, როგორ გააგზავნოთ დამატებითი მასალები დოკუმენტთან ერთად ხელმოწერისთვის. ზოგჯერ, როდესაც გჭირდებათ, რომ გააგზავნოთ პრეზენტაცია, კომერციული წინადადება, პორტფოლიო ან ნებისმიერი დამხმარე ფაილი, სმარტ-CLM-ი ამის გაკეთების საშუალებას ბიბლიოთეკის მეშვეობით გაწევთ. პირველ რიგში გახსენით ბიბლიოთეკა გვერდითი პანელიდან და ატვირთეთ ფაილები, რომელთა შენახვაც გსურთ: პრეზენტაციები, ბროშურები, ფასების სიები, ყველაფერი PDF ან Word-ის ფორმატში. ეს ფაილები თქვენ კომპანიის ბიბლიოთეკაში რჩება და მათი ხელახლა გამოყენება ნებისმიერ დროს შეიძლება. ახლა გადადით თქვენს დოკუმენტზე, მაგალითად თქვენს მიერ უკვე გენერირებულ შეთანხმებაზე. დააჭირეთ ღილაკს გაზიარება ხელმოწერისთვის, აირჩიეთ მიმყევი და გაგზავნამდე გახსენით დანართების განყოფილება. აირჩიეთ ერთი ან მეტი ფაილი თქვენი ბიბლიოთეკიდან ხელმოწერის მოთხოვნასთან ერთად დასამატებლად. როდესაც მიმყევი მიიღებს ელ-ფოსტას, ის დაინახავს ხელმოსაწერად მთავარ დოკუმენტს და თქვენს მიერ დართულ ფაილებს, რომლებიც ხელმისაწვდომია ჩამოსატვირთად და მასთან ერთად განსახილველად. ამ გზით თქვენი კლიენტი იღებს სრულ სურათს ხელმოსაწერად გასაფორმებელ დოკუმენტსა და ყველა დამხმარე მასალას ერთ ადგილას.